გესალმები, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს. მე კი გადაცემის წამყვანი ლუკა სტეფნაძე გახმოვართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ბავშვებში გავრცელებულ ანემიასთან დაკავშირებით, ზოგადად რა არის ანემია, რა სიმპტომებით ხასიათდება იგი, რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როდის უნდა მივაკითხოთ ექიმს, რომ დროული იყოს მკურნალობა. ამ საკითხებზე სასაუბრო დღეს ჩვენს გადაცემაში საინტერესო რჩევებს მოგვწევს ახალციხეში კლინიკა მეთოდოლოგიაში მოწვეული პედიატრი თინათინ კუპრაშვილი. მოგესალმებით, გავატანოთ თინათინ, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით. დიდი მადლობა თქვენ ესეთი საინტერესო და აქტუალური თემის წამოჭრისთვის, ასე ვთქვათ. რა შეიძლება ანემიებს ბავშვთა ასაკში? ანემია რა არის, გავატანოთ თინათინ. და რა არის მისი გამომწვევი მიზეზები და განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში? ეხლა მოგახსენებ ყველაფერს, კი ბატონო. ანემია შეიძლება განვიხილოთ როგორც პათოლოგიური მდგომარეობა, რომელიც გარეგნულად გამოიხატება კანისა და ხილულწოვანი გარსების სიფერმკრთალით, ხოლო ლაბორატორიულად გამოიხატება ჰემოგლობინისა და ერითროციტების რიცხვის შემცირებით სისხლის მოცულობით ერთეულში. ზოგადად სისხლის წარმოქმნის პროცესი, ეს მუდმივი პროცესია, ასე ვთქვათ, ერითროციტების წარმოქმნა ხდება და შესაბამისად ხდება აგრეთვე მისი დაშლაც. როგორც ერთი აღნიშნავდა, ანემიას ახასიათებდა როგორც ამ პროცესების, ასე ვთქვათ, აღნიშნული ბალანსის დარღვევას, ანუ როდესაც ირღვევა ერითროციტების წარმოქმნის პროცესი, ან გაძლიერებულად ხდება მისი დაშლის პროცესი, ან ორივე ერთად არის ჩართული, ამ შემთხვევაში დგება ანემიის საშიშროება, ასე ვთქვათ. რაც შეეხება ერითროციტებს, აქვე მინდა დავსინო, რომ ძალიან დიდი ფუნქცია გააჩნიათ, ეს არის კერძო ჩანგბადის ტრანსპორტი, ფილტვებში ქსოვილებიდან ჟანგბადის ტრანსპორტირება და ასევე ნახშირორჟანგის გამოტანა ქსოვილებიდან. როდესაც ეს პროცესები იღება, ანუ ჰემოგლობინისა და ერითროციტების ნაკლებობა გვაქვს, შესაბამისად ვერ ხდება ჟანგბადის მომარაგება ფილტვების, შესაბამისად ნახშირორჟანგის გამოტანა ვერ ხდება ქსოვილებიდან. ამიტომ არის ეს დაავადება ამდენად საყურადღებო და აუცილებლად გასათვალისწინებელი. ეს ძალიან მოკლედ. მადლობა თინათინ. და რა სიმპტომები ახასიათებს ძირითადად? აი როგორ უნდა მივხვდეთ, რომ შესაძლოა გჭირდეს ანემია, განსაკუთრებით აი ბავშვებში? ანემიას ახასიათებს ზოგადად როგორც ანემია, ასე როგორც დამოუკიდებელი დაავადება, ძალიან იშვიათად ხდება ექიმთან მიმართვიანობის მიზეზი. იმდენად რამდენადაც სიმპტომოკომპლექსი ახასიათებს ძალიან ზოგადი და დასაწყის სტადიაში საკმაოდ ისეთი, რომელიც ყველა დაავადება შეიძლება ახასიათებდეს. მაგალითად, როგორც არის სისუსტე, თავბრუსხვევა, თავის ტკივილი, უმადობა, მადის გაუკუღმართება, ზოგჯერ ბავშვები რაღაც ქაღალდების ჭამას იწყებენ, ან წისან ისეთი რაღაცეების მირთმევას, რაც ნორმალური ბავშვისთვის, ასე ვთქვათ, არ არის დამახასიათებელი. აგრეთვე დამახასიათებელია წონაში, ზრდაში ჩამორჩენა, უკვე შორსწასულ შემთხვევებში. ზოგჯერ დამახასიათებელია სუბფებრილური ტემპერატურებიც, რაც გამოიხატება ტემპერატურული რეაქციით 37-დან 37.5-მდე, რომელსაც არ სჭირდება როგორც წესი არანაირი მედიკამენტოზური ჩარევა და თავისით გაივლის ხოლმე, მაგრამ ბავშვისთვის შემაწუხებელია იმ კუთხით, რომ ან ბავშვები მოთენთილები და ძილად მივარდნილები არიან, ან პირიქით უფრო აგრესიულები არიან და უჭირთ ეს ჩაძინების პროცესი და გაღიზიანებულები არიან. ანუ ზოგადად ახასიათებს ძალიან ზოგადი სიმპტომატიკა. ამიტომ თუ არ არის შორსწასული შემთხვევა, როგორც აღნიშნე, იშვიათად ხდებიან პირდაპირ ექიმთან მხოლოდ ამ ჩივილების გამო. გასაგებია. და ზოგადად აი როგორ ხდება დიაგნოსტიკა, რა ანალიზები არის საჭირო, რა უნდა ჩავითაროთ, რომ დადგინდეს, რომ თქვა გვაქვს ანემია?
ძირითადად საკმარისია ხოლმე პედიატრთან მომართვის დროს სისხლის საერთო ანალიზის საფუძველზე. თუ იქ ჩვენ ნახავთ, რომ ჰემოგლობინისა და ერითროციტების რიცხვი თანაფარდობაში, ასე ვთქვათ, შემცირებულია, როგორც წესი, შემდეგ პედიატრი იწყებს უფრო ღრმა გამოკვლევებს. ძირითადად ბავშვთა ასაკში გვაქვს მაინც უფრო დეფიციტური ანემიები. ეს არის ალიმენტური, ანუ საკვების მიღებით დეფიციტით, ასე ვთქვათ, რომელიმე ვიტამინის დეფიციტით გამოწვეული ანემიები. ძირითადად ბავშვებში მაინც ხდება რკინა დეფიციტური, B12 დეფიციტური, ფოლის მჟავა დეფიციტისა და ცილის დეფიციტით გამოწვეული ანემიები. სისხლის საერთო ანალიზის საფუძველზე, ესე იგი, და ასევე ანამნეზური და ობიექტური გამოკითხვის საფუძველზე, ეგემ თუ ჩათვლის საჭიროდ, შემდეგ ხდება უკვე ღრმა კვლევა, ანუ კონკრეტულად რომელიმე დეფიციტს ვეძებთ, ან ისეთ შემთხვევაში თუ დეფიციტურ ანემიებთან არა გვაქვს საქმე, ზოგჯერ ხდება საჭირო ჰემატოლოგთანაც გადამისამართეს პაციენტი, მაგრამ პირველ ეტაპზე მხოლოდ სისხლის საერთო ანალიზი, ობიექტური და ანამნეზური მონაცემები სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ ეჭვი მივიტანოთ ანემიაზე. აი, თქვენ ახლა აღნიშნეთ რაღაც კვებასთანაც შესაძლოა დაკავშირებული იყოს ბავშვებში და ზოგადად აი მშობლებმა რა უნდა მოიმოქმედონ თავიდანვე, რომ მიაქციონ ყურადღება ანემია რომ არ განვითარდეს, ასე ვთქვათ, არ იყოს ბავშვებში და ასე კვებასთან დაკავშირებით რაიმე რაციონი, რაც შეიძლება თქვათ ხელი შეუწყოს, რომ ავარიდოთ თავი ანემიას, აი თავიდანვე როგორ შეიძლება მოვიქცეთ მშობლები. გასაგები. კვებას ნამდვილად ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, ზოგადად თუნდაც დიდი ადამიანის ცხოვრებაში და მით უმეტეს ბავშვისთვის, რომ სწორად მოხდეს მისი ჩამოყალიბება, განვითარება და ბოლოს მივიღოთ ჯანმრთელი ინდივიდი. მაგრამ ეს დეფიციტური ანემიები ძირითადად ვითარდება იმის გამო, რომ საკურაციონში არ აქვს დაბალანსირებულად, ასე ვთქვათ, ის ვიტამინები, რომლებიც განსაკუთრებით საჭიროა ბავშვის ზრდის პერიოდში. საკვებ პროდუქტებს, რაც შეეხება, ძირითადად უნდა იყოს რაციონი გამდიდრებული ხილით, ბოსტნეულით, ისეთი პროდუქტებით, როგორიც არის რძის პროდუქტები, მაგალითად, რომელიც კალციუმით არის მდიდარი და ზოგადად ხელს უწყობს ბავშვის ცვლების სწორად ჩამოყალიბებას და ფორმირებას. და არავითარ შემთხვევაში არ უნდა შედიოდეს კვების რაციონში ბავშვებისთვის საყვარელი და ძალიან მავნე პროდუქტები, როგორიცაა ეს გაზიანი სასმელები, სწრაფი კვება, ძალიან ბევრი ტკბილეულიც ასევე არ არის სასურველი. ანუ ძირითადად საკვები უნდა იყოს დაბალანსირებული და მრავალფეროვანი, უმეტესად ხილი, ბოსტნეული, მეტი არც არაფერი. ანუ როგორც მივხვდი, მშობლებმა თავიდანვე კვებას უნდა მიაქციონ უფრო ყურადღება, რადგან ესეც ერთ-ერთი განპირობებული არის. როგორ ხდება ზოგადად კვებას უნდა მიაქციონ ყურადღება და ანუ ზოგადად როგორ ხდება მკურნალობა? რა პროცედურები არის საჭირო, რა უნდა გაიარონ, როდესაც თქვა უკვე დადგინდება, რომ ანემია აქვს მაგალითად ბავშვს? ზოგადად ანემია, ხა მე ძალიან მოკლედ ვცდილობ მოგაწოდოთ ზუსტად იმის შესახებ ინფორმაცია, რა ანემიებიც და ესე იგი როგორი ანემიებიც არის გავრცელებული უმეტესად ბავშვთა ასაკში და ამ ბოლო დროს რაც უფრო გახშირებულია მომართვიანობის მხრივ. თუმცა ანემია ზოგადად ისეთი მცნებაა და იმდენად მრავალფეროვანი ანემიები არსებობს, იმდენად კლასიფიკაციაც მრავალფეროვანია თვითონ გამოკვლევის ფორმების, მკურნალობის მეთოდებიც, არის ძალიან ინდივიდუალური და დამოკიდებულია იმაზე, თუ რა ეტიოლოგიის არის ანემია, რამდენად შორსწასულია, რამდენად ბავშვის ორგანიზმი, ასე ვთქვათ, ეგუება თუ პირიქით ვერ ებრძვის ამ პროცესს, იმიტომ რომ ეს თავისთავად, როგორც მოგახსენეთ, როგორც წესი მანიფესტირდება, ანუ გამოვლინდება ცოტა შორსწასულ შემთხვევებში. ამიტომ მკურნალობის მეთოდები პირველ ეტაპზე ბავშვთა ასაკში ყველაზე გახშირებული, რაც გვაქვს, რკინა დეფიციტური ანემია, რკინის პრეპარატით, სწორი კვებით, C ვიტამინის მიწოდებით,
ჰაერით, რავი, ჯანსაღი ცხოვრების წესით, რაც შესაძლებელია, როგორც შესაძლებელია, ძალიან მარტივად და ეფექტურად აღმოიფხვრება ხოლმე. და დანარჩენ ანემიებზე ხა ყველას ნამდვილად ვერ მოახერხეთ რომ განვიხილოთ, ანუ ძირითადად ბავშვთა ასაკში გამოწვეულ ანემიებს, რკინის ან ბ12-ის დეფიციტის დროს ბ12-ით, ან ფოლისმჟავას დეფიციტის დროს ფოლისმჟავით და ასე შემდეგ პრეპარატებით მკურნალობენ ძალიან ეფექტურად. მთავარია დროულად მოხდეს გამოვლენა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამიტომ მშობელი თუ შეამჩნევს ბავშვს, რომ გააჩნია აღნიშნული სიმპტომები, რაც ჩამოთვალე, მართალია ეს ძალიან ზოგადი სიმპტომო კომპლექსია, მაგრამ ასეთ შემთხვევაში თუ ბავშვი თუნდაც 2-3 ერთად უვლინდება, აგზნებულია, ან სუფრებრივი ტემპერატურა აქვს, ან პირიქით ძალიან მოთენთილია, ჩამორჩება ზრდაში და ასევე გონებრივ განვითარებასაც ჩამორჩენასაც ხელს უწყობს, ასე ვთქვათ, ანემია. იმდენად რამდენადაც ტვინი იმყოფება მუდმივ უჟანგბადო პირობებში და შესაბამისად გონებრივი განვითარება ვერ იქნება ისეთი, როგორც ისეთ შემთხვევაში, რომელ ბავშვსაც გააჩნია ნორმალური ჰემოგლობინი. ამიტომ თუ ეს ტემპერატურა, სუფეფრინური ტემპერატურები, ეს აღნიშნული ჩივილები ახასიათებს ბავშვს, ყოველთვის ურჩევთ მშობელს, რომ აუცილებლად მიეკითხოს ექიმს, ჩაიტაროს თუნდაც მხოლოდ სისხლის კლინიკური ანალიზი და შემდეგ ექიმი იმის სამიხედვით თუ ჩათვლის საჭიროდ სხვა კვლევებს დაუნიშნავს, რა თქმა უნდა, და უკურნალებს ეფექტურად. თქვენ აღნიშნეთ, რომ შეიძლება გართულება გამოიწვიოს, ან უბრალოდ დაგვიანებული მკურნალობა. აი, რომ გაუსვათ ხაზი კიდევ ერთხელ, რა გართულებები შეიძლება მოხდეს, რა მაქსიმუმ სადამდე შეიძლება მივიდეს დაგვიანებული მკურნალობა, ან არასწორი, ან თვითნებური ოჯახში, რა შეიძლება გამოიწვიოს დაგვიანებულმა მკურნალობამ? გასაგებია. დაგვიანებულმა მკურნალობამ, აი როგორც უკვე აღნიშნეთ, შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ მოქცეს ბავშვთან გონებრივი ჩამორჩენა. გონებრივი ჩამორჩენა იმ კუთხით, რომ ვერ იქნება მისი გონებრივი განვითარება და მაჩვენებლები ისეთივე, როგორც ჯანმრთელ, ასე ვთქვათ, კარგი ჰემოგლობინის მქონე ბავშვებისთვის არის დამახასიათებელი. ანუ ექნება ეგ დამახსოვრების პრობლემა და ასე შემდეგ. და ამისა ჩამორჩენა გვექნება აგრეთვე ზრდაშიც, წონაშიც, ასეთი ბავშვები, როგორც წესი, ცოტა დაბალი წონით გამოირჩევიან, იქიდან გამომდინარე, რომ უმადობა ახასიათებთ და შესაბამისად საკვებს ვერ იღებენ, არათუ სრულფასოვნად საერთოდ უარს ამბობენ, როგორც წესი, უფრო ხშირად საკვების მიღებაზე. გარდა ამისა, რაც შეეხება თვითნებურ მკურნალობას, ყოველთვის დაუშვებელია, იმიტომ რომ თუ არა გვაქვს ზუსტად გამოვლენილი მიზეზი, რისგან არის გამოწვეული, რომელი დეფიციტური ანემია, ან საერთოდ არის კი დეფიციტური და არ არის დაუშვათ ეს აპლაზიური თუ ასე შემდეგ სხვა ტიპის ანემია, ამ შემთხვევაში არაფერ შეიძლება მედიკამენტი მიიღოთ თვითნებურად, იმიტომ რომ ამით შეიძლება პირიქით გავაუარესოთ მდგომარეობა, არათუ რამით დაგეხმაროთ ბავშვს. შეერთასულ შემთხვევებში, ანუ თუ ეს გრძელდება, ასე ვთქვათ, დიდი ხნის განმავლობაში და არის აბსოლუტურად უყურადღებოდ მიტოვებული, ძალიან ცუდ შედეგებამდე შეიძლება მივიდეთ, იქამდეც რომ დაზიანდეს გული, წარმოიქმნას რაღაცა თვითონ სისხლის უკვე დაავადება, რომელიც საკმაოდ ცუდი შედეგებით შეიძლება დასრულდეს. მხოლოდ ეს ძალიან შორსწასულ შემთხვევაში, როდესაც უყურადღებოდ ვტოვებთ და არ მკურნალობთ მომცემულ მდგომარეობას. გასაგებია. რამდენად ხშირად არის ზოგადად ჩვენს რეგიონში თქვენთან მომართვიანობა ამ პრობლემით? თუნდაც ბოლო ერთი თვის მანძილზე ან ერთი წლის მანძილზე რომ ავიღოთ, ბოლო პერიოდი დაახლოებით 2-3 წელი. კი, საკმაოდ ხშირი, არა მარტო თქვენს რეგიონში, ზოგადად მთელი საქართველოს მასშტაბით. ძალიან ხშირია მომართვიანობა, დაახლოებით, რო გითხრათ, ეხლა ზუსტ სტატისტიკურ მონაცემებს ვერ გეტყვით, მაგრამ დაახლოებით ყოველი მეორე, მესამე ბავშვი
მსუბუქი, ანუ ანემიასაც გააჩნია თავისი ხარისხები და საბედნიეროდ ეს არ არის მძიმე ფორმები, ძირითადად ხდება მსუბუქი ან საშუალო სიმძიმის ფორმები. და ყოველ მეორე, მესამე ბავშვს თითქმის აღენიშნება ანემიის მსუბუქი ფორმა. საკმაოდ ხშირი. გასაგებია. თინათინა, უკვე გადაცემის ბოლოსკენ მივდივართ და ჩვენ ვისაუბრეთ დასაწყისშიც რჩევები, რეკომენდაციები და აი კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ გადაცემის ბოლოს ჩვენს მსმენელს, მაყურებელს, რა რეკომენდაციებს და რა რჩევებს მიცემთ, რას გაუსვან ხაზი, რა უნდა გაითვალისწინონ და როდის უნდა მიმართონ ექიმს. აჰა. ძირითადად მშობლებს მივცემდი აი მრჩევას, რომ მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა ბავშვის რთის პერიოდში რა თქმა უნდა ახასიათებს ის ჭირვეულობებიც, ის მშვიდი პერიოდებიც, თუნდაც უმადობები, გარკვეული კაპრიზები, ასე ვთქვათ, საბავშვო, მაგრამ მიუხედავად ამისა, თუ თქვენ ატყობთ ცოტა ხანგრძლივი დროის განმავლობაში ამ უმადობას, ამ მადის გაუკოღმართებას, ან სუფებრილ ტემპერატურებს, ან როგორც უკვე აღნიშნე, ტახიკარდია შეიძლება იყოს გამოვლენილი, გულის რიტმის აჩქარება, ესეც ანემიის თანმხლები ნიშანია, ასე ვთქვათ. თუ ატყობთ, რომ ბავშვი ზედმეტად გაღიზიანებულია, ჩაძინება უჭირს, ან პირიქით უფრო ვიდრე კილია ძილიანობისკენ, რაღაცას უფრო კარგად ითვისებ და იმახსოვრებ და ეხლა რაიმე სასწავლებ და ხედავთ, რომ უფრო ნაკლებად იმახსოვრებს, გონების გაფანტულობა ახასიათებს უფრო. აი ესეთი ჩივილები თითქოს ერთი შეხედვით ძალიან მარტივი და ზოგადი სიმპტომები არ დატოვოთ, უყურადღებოთ. და ეს დასაწყის სტადიაში, დასაწყის ფორმაში მსუბუქი ხარისხის ანემიის აღმოჩენა ყოველთვის გამოჯანმრთელების და კარგი პროგნოზის საწინდარია, ასე ვთქვათ. რეკომენდაციებს რაც შეეხება, რეკომენდაციებს მივცემდი იმას, რომ რაც შეიძლება მეტი შეიძლება და სუბდაჰაერზე, მიუხედავად იმისა, რომ კომპიუტერის ეპოქაში ვცხოვრობთ და ბავშვებს წარმოუდგენელია წაართვა ტელეფონი ან კომპიუტერთან ჯდომა, აუკრძალო, იმდენად მიჩვეული არიან ამას ყოველდღიურობაში, მაგრამ რაც შეიძლება ნაკლებით რომ გაატარონ ამ გამოსხივების ქვეშ და ასევე რაც შეიძლება დაბალანსირებული და სწორი კვებით შევეცადოთ, რომ აღზარდოთ ჯანმრთელი ბადარები. მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ამით ასე ვთქვათ დასრულდა. მე ჩემს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობდით ბავშვებში გამოწვეულ ანემიასთან დაკავშირებით, ზოგადად რა იწვევს ანემიას, რა არის ანემია, მისი გამომწვევი მიზეზები, სიმპტომები, როგორ უნდა გვუმკურნალოთ მას და რა დროს უნდა მიმართოთ ექიმს. ამ საკითხებზე საინტერესო რჩევებს გვაძლევთ და ახაციხეში კლინიკა მეთორმოში მოწვეული პედიატრი თინათ ინკუპლაშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონო თინათინ, წარმატებებს გისურვებთ. მე კი ჩემს მსმენელს და მაყურებელს მომდენო ხუთშაბათამდე დავამშვიდობები, მომდენო ხუთშაბათს შევხვდებით ახალი თემით და ახალ სტუმართან ერთად.